საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოსტემის ინიციატივის საქართველოს სპორტული საზოგადოების წარმომადგენლებმა დღეს საერთაშორისო თანამეგობრობისა და სპორტის საერთაშორისო ორგანიზაციებს საგანგებო პეტიციით მიმართეს. Სპორტსმენების განცხადებით ხელისუფლებამ ქვეყანაში სპორტისა და სპორტსმენების პოლიტიზება მოახდინა და სპორტსმენები არა სპორტული მიღწევებით, არამედ ხელისუფლებისადმი მორჩილების მიხედვით დაყო. Ხელისუფლება სპორტსმენებს პოლიტიკური ოპონენტებისა და მოქალაქეების დასაშინებლად, დასაჩაგრად და დასაჯელად იყენებს. ქმნის ძალგონით გამორჩეულ სპორტსმენთა სადამსჯელო რაზმებს, ნათქვამია განცხადებაში. Mimartos khels 130-მდე ადამიანი აწერს, მათ შორის მამჩარ მაჩაიძე, კახი კალაძე, რევაზ დოზუაშვილი, ლუკა კუკუტაინძე, გელა კეტაშვილი, ზურაბ აზმაიფარიშვილი, ზურაბ დადათორ ურუები, რამაზ სანებლიძე, ხელმოწერთა შორისაა ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონი ჯადრაში ნონა გაფრინდაშვილი, ხალბატონ ნონა დღეს მატრიცის სტუმარია. Საღამოში ხალბატონ ნონა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. Მე ერთი ფაქტი მენიშნა ამ ხელმოწერების დროს. Просто თქვენი პასუხი, როგორ უპასუხეთ თქვენ ჟურნალისტებს, რატომ აწერს სახალხო კრება ხელს პეტიციას, რომელიც თქვა ქართული ოცნების მომზადებული აღარ არის პოლიტიკური ხაზის დანახვას წადეს, თუმცა თქვენ უპასუხეთ, რომ ვისაც არ უნდა შეედგინა მსგავსი პეტიცია, თქვენ ამას ხელს მოაწერთ. ესეც უდათ არის სპორტში საქმე, რომ აი ეს პეტიციებია უკვე საჭირო და მიმართო საერთაშორისო საზოგადოებრივისადმი? Როცა 130 ხელმოწერა უკვე არის. Да. ამათ შორის უმრავლესობა არიან ჩემპიონები. Ის ადამიანები, რომლებიც წარმატებული ცხოვრები ცხოვრობდნენ, რომლებსაც ასე ვთქვათ, კარგი სვეტი არაფერი გაუკეთებიათ ქვეყნისთვის, მაგრამ მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაც მომენტში გვერდზე ვერ დაიყანეს, პოლიტიკურად ვერ დაიყენეს გვერდზე, რომ განცხადებები ეკეთებინათ, რაღაც ნაბიჯები გადაედგათ, მიუხედავად ყველაფრისა, ესე იგი, მაინც რაღაც დრო დაჭირდა სპორტსმენებს, რომ აი ეს გადაწყვეტილება მიიღოთ და რაღაც უფრო ხმამაღლა დაეწყოთ აზრების გამოთქვა ამ ხელისუფლების წინააღმდეგ. იმიტომ ეს არ იყო ადვილი საქმე, იმიტომ ეს ადამიანები ცხოვრობდნენ თავიანთი ცხოვრებით, იმ სპორტული ცხოვრებით, რომელსაც სიხარული მოჰქონდა თავისი ქვეყნისთვის. მაგრამ საუბედუროდ ხელისუფლებამ დაყო ჩვენები და თქვენები. რას ნიშნავს ჩვენები და თქვენები? ეს იმას ნიშნავს, რომ მე თუ სხვა აზრი მაქვს იმ მართველობაზე, რომელიც ქვეყანაშია, მე ვერჯერ გავაცხადე, რომ მე ამ პროცესში მე კარგახნის წინ გაცხადებული მქონდა, უწოდესად ბატონი ბაძი გარდაიცვალა, მაშინ ვთქვი, რომ მე ათი პოლიტიკაში ვერ ნახავთ მეთქი, მაგრამ როცა ზოგიერთი პოლიტიკოსი ჩემზე ამბობდა, როცა ეკითხებოდნენ, როცა სახალხო ასე ვთქვათ კრება წარმოადგენდი, მე შეიქმნა სახალხო კრება იმის შემდეგ დროს ლაპარაკობ ჩემზე, რომ როცა ვერაფერს ვერ ნახულობდნენ ისეც, რომ ეთქვათ, ამბობდნენ პოლიტიკოსი არ არისო. რაზედაც მე პასუხი მქონდა, რომ ეს არის გაცილებით მეტი, ვიდრე პოლიტიკოსობა, იმიტომ ჩვენ მდგევართ ქვეყნის გადარჩენისთვის, ქვეყნა ყოფნა აყოფნის ზღვარზეა მეთქი. ამიტომ ჩავერთით ჩვენ ამ პროცესებში. Და მაშინ, როდესაც გამოჩნდა ისეთი ძლიერი ფიგურა, ისეთი მაღალი რეიტინგი, ანუ როგორიც ბატონი ბიძინა იყო, მასიურად სპორტსმენებმა გადადგეს ეს ნაბიჯი. ანუ პრინციპში იყო შიში. აღმოჩნდნენ სპორტსმენები, ეხლა განსაკუთრებით საქართველოში, ეხლა თქვენ შემთხვევას თუ არავიღებ, ძირითადად ქართველები მაინც ძალისმიერ სპორტში არიან, ეხლა წარმატებული ხო ჭიდაობა, ასე შემდეგ. ნუ თამაშობები. კი ბატონო, აი გინდათ თამაშობები, გინდათ ძლიერი ხალხია თითქოს სპორტსმენები და ეს შიში. მაგრამ ძალიან გაუჭირდათ ნაბიჯის გადადგმა. მიუხედავად იმისა, იგივე სახალ კრებაში სახალ კრება ჩვენ დავაარსეთ, ამის შემდეგ ბევრი იყო მოწოდებები ჩვენგვენა და აი ჩამცხრალი პოლიტიკური ცხოვრება ცოტა გაგვიჩიზნებინა ხალხი, აი შიშის სინდრომი რაც ხალხს ჰქონდა, მაზე გვემოქმედა, რომ უფრო აქტიური გამხდარიყო თავისი უფლებების დაცვაში საზოგადოება. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენთანაც იყვნენ სპორტსმენები, მაგრამ ასე მასშტაბურად არა. Და დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა და მე ვფიქრობ, პრინციპში სამართლიანია, რომ ამდენი ჩემპიონი არის მოწინააღმდეგე ხალხი. მე ძალიან ცოტა რამდენიმე ადამიანის გვარი ჩამოთვალე პრაქტიკულად, 130 გვარი. მე ერთი ახალ მომენტს გამოვიყენე, დღეს ამერიკა ნანა იოსელიანმა, რომელიც უცხოეთშია, რომ ხშირად ჩამოდის ხოლმე თბილისში, მაგრამ უფრო ხშირად. მაგრამ პროცესებში ჩართულია იმ კუთხით, რომ სულ ყურადღებით უსმენს იმ არქებს, რომელთაც ხადი აინტერესებს რა ხდება ხსა. აინტერესებს რა თქმა უნდა და გული შესკივა. როცა თბილისში იყო, ბევრჯერ მინახია აქციებზე მოსული. და თქვა, რომ აი ესეთ რაღაცა რომ გაკეთებიათ, ნო მზათავარ ხელი მოვაწერო. და ის ადამიანები, რომლებიც რაღაცა კუთხით აღმოჩნდნენ უცხოეთში,
ძალიან ბევრი მათგანი მოაწერს ხალხს, იმიტომ რომ ჩვენ ამაში რა არის ჩადებული, ამაში კარგი რაღაცაა ჩადებული. ეს არის დაფიქსირება დღევანდელი სიტუაციის და ამავე დროს გაფრთხილება მომავალი ხელისუფლების, რომ სპორტსმენები უნდა იყვნენ ქვეყნისთვის, არა გარკვეული პირების და პირველ რიგში საკუთარი თავისთვის უნდა იყვნენ სპორტსმენები. Და თან რა არის ყველაზე უბედურება, იცით? Კიდე რატომ უბიძგა იმ ჯგუფს, რომელიც მუშაობდა ეს ქართული ოცნების თემატიურმა ჯგუფმა მომზადა, ზონდერებად ყავთ გადაქცეული ბევრი სპორტსმენი. ეს უბედურება უბრალოდ, როგორ შეიძლება სპორტსმენმა, რომელმაც რაღაც წარმატებებს მიაღწია ცხოვრებაში, ან თუნდაც სპორტით იყო დასაქმებული და მაინც ქვეყნის სახელით წარმატებულად თუ წარუმატებლობად მაინც ირჩებოდა, რომ უცბად მთელი თავისი ძალა მიმართა ხალხის წინააღმდეგ ბრძოლას. მართალია, ახლა ამ ადამიანს ეს ამ შემთხვევაში არ ეხება, ზურაბ ზვიადაურზე გეტყვით. როდესაც ის ოლიმპიური ჩემპიონი გახდა, მე მაშინ პირველ არხზე მუშაობდი ნაშუადღეში და ნაშუადღეში დაიწყო დაგვიანებით, იმიტომ რომ მე ვუყურებდი მჭიდაობას პირდაპირ ეთერს და უბრალოდ ვერ მოვწყდი. Და ძალიან უხერხული კი არა, ძალიან გულშემატკივრობდით, რა თქმა უნდა. ყიჟინა და კივილი იდგა სააპარატოში, ყველა უყურებდა და ყველა გულში ხარ. არ წარმომიდგენია, რომ უცებ ქუჩაში შეხვდეს ზურაბ ზვიადაური და გამლახოს რაღაც პოლიტიკური იმი. ანუ ჩვენ ავიყვანეთ ის პიედესტალზე, რაღაც კვარცხლბეკზე დავაყენეთ ის ადამიანი მისი წარმატების გამო და ეხლა მისი ესეთი საქციელი. იმ ზუსტად იმიტომ ვამბობ ზურასო, ზურა ამ შემთხვევაში არ არის შემჩნეული და ხა მე არ მინდა სხვა გვარები თქვა, რომლებზეც არის საუბარი ამ შემთხვევაში. უბრალოდ ამითი ხელისუფლება პრაქტიკულად ყველაზე ცუდს აკეთებს იმ ადამიანს, რომელიც ქვეყანას უყვარს, რომელსაც ქვეყანა პატივს სცემს, ხო? აგდებს ხევში იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ის ყავდეს როგორც ჩემპიონი, როგორც ადამიანი, რომელსაც ჩვენი ქვეყნის წარმატება ასოცირდება და უბრალოდ ადამიანური სიხარული ასოცირდება, რომელიც ჩვენ ნახეთ, რომ ან გამოიმარჯვა. ლუკა კურტანიძე, როგორც ერთი სახალხო კრებაში, როდესაც ვერ გამოიყენეს, მაგრამ ის დაასაქმეს სპორტის დეპარტამენტში, რაღაც პატარა საქმე მისცეს, როცა აქტიური სპორტ ჩამოცილდა. Მაგრამ უნდათ მისი გამოყენება რაღაც ნაციონალების სასარგებლოდ და მან თქვა, რომ ის არის ქვეყნის სამსახურში და ცალკეულ პირებისთვის ან ცალკეული პარტიისათვის ის არ გააკეთებს იმ განცხადებას, რომელსაც მისი მოსაზრებით, ასე მისი მოსაზრება მთლიანად ჩამოყალიბებული პირებმა არ მიესადაგება აი ამ კუთხეს. ცხადი. განაცხადა. ეს საკმარისი აღმოჩნდა, რომ გაინთავისუფლებინათ. და თანახმა იყო ბავშვებთან ემუშავა ხელფასის გარეშე და ისიც არ მიცეს. ამის შემდეგ აღმოჩნდა იქ სადაც არის. ხო რა არის ახლა საშიშროება ამ განცხადებასთან დაკავშირებით, თქვა ხელისუფლებამ გამოაცხადოს, რომ ახლა ისინი ოპოზიციონერები თვითონ არიან პოლიტიკაში ჩართული და იმიტომ გააკეთეს ეს განცხადება. პოლიტიკოსები არიან, ოპოზიციის წევრები არიან და ცდილობენ ახლა არის ხელისუფლება. ზუსტად იმიტომაც არის იმ ტექსში კარგად არის ჩართული. ჩვენ ამას გამფრთხილების მარტო ის კი არა რომ დავაფიქრო დღეს აღწევა. ჩვენ ამით გვინდა გაფრთხილებასავით მომავალი ხელისუფლებისთვის. და სპორტსმენების გამოყენება კარგი კუთხით უნდა მოხდეს. სპორტსმენები არიან ქვეყნის სამსახურში, უნდა იყვნენ ქვეყნის სამსახურში მომავალშიც, მაგრამ მათ უნდა აკეთონ კაი საქმე. მაგალითად, მე უკვე სულ ვიძახი, რატომ ვიძახი ამ შენაცაგზე მეუნებიან, მაგრამ საჭიროებას მოითხოვს ხოლმე ხანდახან. აი ჩემ სასახშიც კი, აი სამყარო, რომელმა სამყაროც მეპიროვნებათ ვაქცია. ჩემთვის არის ყველაზე ძვირფას. მე ხანდახან ვეტერან ტურნირებში ვთამაშობ, მივდივარ ხოლმე ფიდეს ეგიდით ჩატარებულ სხვადასხვა სერიოზულ ღონისძიებებში, სადაც როგორც უბრალოდ გასაგებიანით რომ თქვა, ტექნიკური მისაჯესაცარ მოვაქცია, სააპელაციო კლიენტად, რომელიც რაღაც კონტროლს უწევს, რაღაც პოზიციებს ფიდეს. აი მე რომ ხვდები აი ამ სპორტულ სამყაროში, მე რომ რაღაცას ვაკეთებ, აი ჩამოვდივარ საქართველოსში ახალი ენერგიით, აბსოლუტურად დაწყნარებული, რაც ხომ უნდა დაკავებული ვიყო. თუ ვის არის ჩემი სამყარო? მე არაფერი არ მჭირდება, მე ამჭირდება სულეს პროცესები და ამაში ყოფნა. შეიძლება სულელი უნდა იყო ადამიანი, რომ ამ დროს შენ ჩართული იყო რაღაც პროცესებში, მაგრამ როცა ქვეყანა ამ დროს ჩვენ ქვეყანა გვიხმობს, არა აქვს მნიშვნელობა რომელი სპორტული რომელ სპორტულ ორგანიზაციასთან დაიჭერს დღეს, იმიტომ დღეს ჩვენ წარმოვადგენთ უკვე ოპოზიციას და ამიტომ შეიძლება პოლიტიკური ელფერი მიეცეს, მაგრამ პირიქით ჩვენ ვაფიქსირებთ ჩვენს მოძალებებს, რომ მომავალში ხელისუფლება უნდა იზრუნოს, იმიტომ რომ სპორტსმენი სწორად იყოს განვლო. სპორტ უნდა იზრუნოს იმისათვის, რომ სპორტს შესაძლებლობა ჰქონდეს თლიანად გამოამჟღავნოს თავისი ნიჭი, რომ ქვეყანას გამოადგეს და იმიტომ ესაა ყველაზე დიდი პროპაგანდა ქვეყნისთვის. და ამის შემდეგ ის სოციალურადაც უნდა იყოს დაცული და არა იმ კუთხით, რომ სპორტსმენს დაანახო, რომ
შენ კონსტიტუციური უფლებები არ მოგცე საშუალება გამოიყენო, როცა ადამიანს აქვს მშვიდობიანად თავისი პროტესტი რაღაც ამა თუ იმ ფაქტზე განაცხადოს. გავტვირთე, ეს პროცესები პრინციპში სპორტის პოლიტიზება ხა ახალი არ არის საქართველოში და არც სოფლიოში, ხო? Ну, ასე თუ ისე რაღაცაირად, მაგრამ ასეთი მასშტაბი არ ქონდა. თუნდაც აი რო გავიხსენოთ რამდენიმე წლის წინანდელი ისტორია, როდესაც ფეხბურთის ფედერაციის არჩევნებში რაც მოხდა, ყველა მიხსენს, ხო, ამის მოყოლას აზრი არ აქვს, თუმცა მე რამდენიმე თუმცა ამ ხელისუფლების ხელში მოხდა. კი, კი, რა თქმა უნდა. უბრალოდ მე რამდენიმე ადამიანს ვესაუბრე მე და ვკითხემათ, რატო არ გააპროტესტე თქვა ეს FIFA-ში ასე შე. ერთი პასუხი იყო ეგ რომ ბევრ შეეშინა და მეორე პასუხი იყო რომ მიგვემართა, ამით შესაძლოა ძალიან სერიოზული სანქციები წამოსულიყო და ისევ ხა ფედერაციის დაზარალებული და ისევ მაყურებელი ფეხბურთის გულშემატკივარი. აი ამ შემთხვევაში რა არის ეს საშიშროება? მან შეეძლოთ მათ გამოიყენე არ ვეთანხმები. დიახ, კი ბატონო. არ ვეთანხმები, თუ როგორც კი დაიქებდნენ რომ ისინი მზად არიან მიმართონ საერთაშორისო ფედერაციას, ეგრევე ეს პროცესი შეწყდებოდა და სამართალი დაგებოდა. სამწუხარო ჩვენ ყველაფერს ვთმობთ, აი ეგ არის, იცით, მე სადღაც გული მწყდება იმ პროცესებზე, რადგან საქართველოს ჩვენ თვითონ მოსახლეობაში ასე ვთქვათ, მივეცით ამის საშუალება. იმიტომ რომ ძალადობრივი დაჭერები იყო, როცა მკვლელობები იყო, ახალგაზრდების ყოველგვარი სასამართლო, გური სასამართლოები დღეს მიდის პოლიტიკური ნიშნით რომ იყვანენ ხალხს არაფრისთვის, რომ მოწმეები იძახიან, რომ ესე სისხლის სამართალზე ადამიანები გაყავთ 4-დან 12 წლამდე სხვადასხვა წლებს აძლევენ, მხოლოდ იმიტომ რომ მოწმეები იძახიან, რომ დაჭერის დროს წინამდებო გაგვიწიოს. როცა 4 ადამიანი დაესხმის ეს ადამიანს, წინამდებო გაუწიოს. ეს არის უბრალოდ საოცარი სიტუაცია და ამიტომ არ შეიძლება ჩვენ მივეცით, ჩვენ არ დავიცავთ ჩვენი უფლებები, ჩვენ ერთმანეთს გულ შეერდაუდეთ და როცა გავაანალიზეთ და მივხვდით რომ შორს დგომარ შეიძლება სხვისი ჭირი შენი ჭირი უნდა იყოს. როგორც ნათქვამია, უკვე გვიანი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ რო იძახეს კორუფცია მოგზენითო, კორუფცია თუ ელიტარული გახდა, კორუფცია და ისინი მართავენ ყველა პროცესს და როდესაც ესე იგი 26 მაისს რაც ამ ხელისუფლებამ ახლა შეიძლება სპორტს ცოტა აღწით, მაგრამ ყველაფერი ყო ერთიანი პროცესია. ერთიანი პროცესია, როცა სასაკლაო გაგვიმართეს პარლამენტში არ აღმოჩნდა უმრავლესობიდან ერთი ადამიანიც, რომელმაც სინანული მაინც გამოთქვა. სინანული პირიქით და დანაშაულა ჩვენ, რომელსაც მშვიდობიანი აქცია იყო, მეტი არაფერი არ იყო. ბოლოს და ბოლოს განდევნა შეიძლებოდა, მაგრამ გასასწრები დაეტოებინათ. ამიტომ სპორტი უნდა იყოს გამოყენებული მართლა ისე, როგორც სპორტ შეშვენის. ანდა დღეს არ შეიძლება მე ახლა არ გამოვიყენო ეს ეთერი და გამოვიყენეთ იმისთვის ხარც. სპორტის აკადემია. ერთადერთი ქვეყანა ვართ. თქვენ სპორტში ვერ ნახავთ ქვეყანას, სადაც აკადემია არ იყოს. რისთვის? თუ ის ადგილი მოუნდათ. ინფრასტრუქტურა განვითარებული ყველაფერი, არაჩვეულებრივი სპორტის აკადემია. ისე ასე ვთქვათ, გაქრა უცებ. გაქრა უცბად და ვითომ სხვა ადგილი, ვის ეს სამი ადგილი, არაფერი არ მიუწიათ. რაღაშორს წავიდეთ იგივე ბათუმში, სტადიონი ისე დაანგრიეს. ჯერჯერობით ხო რა აქვს და რა პროექტი აქვს, მაგრამ რამდენი წელი გავიდა. და ამ დროს ბათუმიდან ჩვენ როგორი შემცება მოდიოდა ქართული ფეხბურთი მიყვარს ძალიან და გამახსენდა უცბად. ასე რომ სახელმწიფო დახმარება სპორტის ყველა სახეობას უნდა ქონდეს. დიდ სპორტში უნდა იყოს, აუცილებლად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ხალხის სამსახურში დიდი სპორტი კი არა, ისე გაჯანსაღების ამბავი, მაგრამ ეს უნდა გათვლილი იყოს, ის იყოს და არჩევნები ფედერაციებში ნიშნით კი არ დატარდებოდეს და კი არ ინიშნებოდნენ მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალები. არამედ არჩევნებს უნდა ქონდეს თავისი რეალური სახე და თვითონ იმ სამყარომ უნდა აირჩიოს ის, ვინც უნდა. აი როცა ეს ყველაფერი მოხდება, მაშინ გადადგმული იქნება ამ კუთხიდან ის დემოკრატიული ნაბიჯი, რომელმაც შემდეგ საერთოდ ალბათ ფედერაციები პრინციპში მე ვფიქრობ, რომ არასწორია, რომ ესას ფედერაციებს სახელმწიფო აფინანსებს. გასაგებია, რომ სპორტს დაფინანსება ჭირდება, თუმცა ხა თანამედროვე სამყაროში ხო ფედერაციებს აქვს საშუალება თვითონ მოიზიდონ თანხები და ვისაც უყვარს ხა ქართული ფეხბურთი, მე მგონი იმათვის არ არის ხა პრობლემა განსაკუთრებული, რომ თვეში ერთი ლარი გადარიცხოს ხო ფედერაციის ანგარიზზე და ეს უფრო მეტი თანხა იქნება ვიდრე სახელმწიფოსგან მიღებული და მეორე სხვა ფედერაციის დამოუკიდებლობა გაიზრდება. ეს რთული თემაა. შედა მუშაობს მაგაზე და ჯგუფი და ალბათ თამინეთ მოსაზრებებს წარადგენს, მაგრამ ისე სახელმწიფოს დახმარება ყველა სფეროში ირდება.
Cadacpite anta im sportsmenebma romelta kartul ucnebashi gaertianeba guze moxta am khelisuflebas imito ro zalyan sakhelian sportsmenebi iqnen ese igi zalyan chudat imokveda matse agonias shavarden da daiqes dashinebebi da adamias una shelus abijis gadatkvarts da ugve dashinebebis agda sherishindes და უმრავლესობა რომელმაც ეს ნაბიჯი გადადგა ვერსეულად ჩადგნენ იმ მდგომარეობაში დღეს რომელიც მართლა ჭირდება სახელმწიფოს. მე ვიტყვი ბოლო დროს გავრცელდა ინფორმაცია რომ ცირეკიძე აღარ მიდის ოლიმპიადაზე საუბარი ამაზე როგორც ოფიციალური ინფორმაცია რაც არის რომ მან უარი განაცხადა ოლიმპიადაზე მონაწილეობაში იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად არ არის მზად შეიძლება ეს ასეც არის მაგრამ ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან ათასი მითქმა მოთქმა გაჩნდა იმასთან დაკავშირებით რომ მას ბლოკავენ არ უშვებენ ასე შემ სწორედ ამის თავიდან ასაცილებლად არის ზუსტად საჭირო რომ სახელმწიფო არ ერეოდეს სპორტში მე მიჭირს ახლა მე ამაში მე არა ვარ მაგრამ როგორი კუთხითაც არ უნდა იყოს ეს ძალიან ეხოთ როგორც ამობენ კეისრის ცოლი ეჭვს გარეშე უნდა ძალიან ცუდია მოკლედ იცით რა ყველა სპორტსმენი მე ხო ვიცი ფსიქიკა სპორტსმენის ეხლა არის ზოგიერთი სახეობები როცა სპორტსმენი ადრე ამთავრებს თავისი სპორტის სახეობის თვისებებიდან გამომდინარე თავის სპორტულ ცხოვრებას მაშინ ისინი რა თქმა უნდა მზად არიან გადაერთონ ცხოვრების სხვა ფერხულში რო იწყებ მაგრამ როგორც ჩემი სახეობა, სათამაშო სახეობებია და კიდევ ბევრი იქ მაინც სპორტსმენები ბოლომდე მზად არიან იყვნენ იმ სპორტულ საქმიანობით იცხოვრონ, რომელ სპორტულ საქმიანობას ეწეოდნენ. ეს სისხლში უზით, ეს მათი ცხოვრებაა, იცი? და ამიტომ, როდესაც მხოლოდ სხვა აზრის გამო შენ ამის საშუალებას არ გაძლებენ, ესა ძალიან დიდი დარტყმა. და მე მაინც ბოლოს ვიტყოდი ერთ რაღაცას, რომ მაინც იცით რა, მე მგონია რომ დიდი ხანი მოუნდა სპორტსმენებს ამ ნაბიჯის გადადგმა მასიურად ვიძახი. ალბათ იმიტომ რომ ვერ ხედავდნენ იმ მაღალწონიან და მაღალ რეიტინგიან ადამიანს. იცით ვის გვერდშიცაც ახლა ეს უმრავლესობა რა თითქმის ყველა ეს სპორტსმენი დადგა. იმიტომ ალბათ ამასაც მნიშვნელობა მაქვს დაინახეს რეალური სიტუაცია უკვე ქვეყნის გადარჩენის და რაც მეტი შემოუერთდება ამ მოსაზრებებს, რაც მეტი ჩაერთვება ამ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლას, იმიტომ რომ ეს რეჟიმი არ არის ათი მოსაცილებელი პირდაპირ ვიტყვი. მე მაგალითად ვერავინ ვერ დამარცხულებს იმაში რომ დემოკრატიული იქნება არჩევნები, იმიტომ მათ იციან ამ ხელისუფლებამ დიდ ბარგოლმა რომელიც არის წამყვანია ყველაფერში რაც თავის ქვეყნის საწინააღმდეგოდ მიდის. მე საწინააღმდეგოდ ვიძახი იმიტომ რომ აბსოლუტურად ნადგურდება როგორც ტრადიციები განათლების სისტემა მთლიანად ისე თუნდაც ის რომ თუ დღეს შეუძლია თქვან რომ როგორი გაუმჯობესება იქნება ხალხის მიმართ თავიანთ პროგრამას ვიძახიან თუ შესაძლებელი იყო თუნდაც იმის მიათედი გაეკეთებინა ეს რატომ არ უნდა გაეკეთებინა თუ არ უნდა მასიურად დატოვოს ამ ხალხმა საქართველო ამიტომ მე მგონია რომ ეს თუნდაც ახლა ვინც გვისმენ ჩვენ ვინც არ არის სპორტს არ ეხება ეს არ არის მარტო სპორტსმენი ჩვენ ამ შემთხვევაში ერთ სფეროზე საუბრობთ მაგრამ ჩვენ რაც ვიცით რაც მასშტაბებს გაუკეთეს ეკიმებს ყველა სფეროს ფაქტიურად ან მეცნიერებს, ა მეცნიერები არ განადგურდა. ამიტომ აქ მე თყვილად კი არ მომბობ, მაინც კიდე ვიტყვი ერთხელ, ქვეყნის ყოფნა არ ყოფნაზეა და ვისაც პატარა მაინც კიდევ გააჩნია რაღაც ფიზიკური ძალა, ნუ ენერგია, მარტო ტელევიზორთან ჯობი და იქიდან გულშემატკივრობით კი არა. როცა საჭირო იქნება ხალხის გვერდში
unda dadges da miigos monatsilioba im bzolashi romeli bzolats autsilebelia am kvemis gadarchis. Zalyan didi mardoba Khavtoinona Nona Gavrindashvili regaliebs archamotli qola misis vimtrandeba Khavtoinona iqo chveni stomari erti piroba minda chamugortot rom kider ertkhal gvetsovi da tkhian politikaze visavrot vitsi ro argi qvart ektema magram aise chadrakis partiasavit gavarchiot svlebat viras tamoshos kho gavs ragatsit politika televizit arazos mitkvia da getqitro Vine, ce m-am dus Danis la Ebulico, a halgazdobit, Jose Edquaro, me, uke, asak, șirovic nevodi, David Scăpdi, miti, gebze gambus, pasit, microfon, da, mi-mi dodi, albat, arbit, imitoro, me, Daniel Cargat m-a sendit, va, pirgă, da, trocea, mi-mi vedi microfon, da, miti, gze, ai, si tot ce legava tame. E să am o știință, ingena tărtul. Miting zi arge pati joi, nu e studie. Ho, ara, ara, nu, mai înci sa e. Mere ki șeve ce vine, nu la mara. Mai înci în zimi e, gati le bit mirceni e. Trebuie să ați chibi tamașo ceadraki. Ceadraki e dafa, dar da, vii tamașo da gaur. Mă ține am de cuvăzi vergagi. Mă mașe, am și mă ctava zi în sine. Mă mulțumesc.